იქნა ბიან ახალი სახეებიც იქნა ბიან დიდი ძალიან განსაკუთრებით დიდი უმრავლესობა ის ადამიანები ვინც დღეს თავდაცვის სისტემაში მუშაობს იმიტომ რომ მე ღრმად ვარ დარწმუნებული რომ თუ არის ამ ქვეყანაში რამე სფერო სადაც ურყევია გზა ფორმულა რომლითაც ჩვენ მუშაობთ და მიმართულება საიდანაც ჩვენ მივდივართ პირველ რიგში ეს ალბათ თავდაცვის სამინისტროა მე ხანამდე არ ვაპირებ რომ იქ მივიდეთ რაღაც წმენდები დავიწყო და ეს სისულელეები რომელიც ამ ქვეყანაში სამწუხაროდ ბევრჯერ დიდი ხნის განმავლობაში გვინახავს. ხშირად ხდება ხოლმე ესა თუ ის საკითხი პოლიტიკური სპეკულაციის საგანი. მე არ ვუკავშირებ, არ ვუპირისპირებ ამ ორ რამეს. მე კარგად მესმის რომ ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია როგორც ენერგეტიკის განვითარება და არა მხოლოდ ეკონომიკის განვითარება, ჩვენ თუ გვინდა ძლიერი ეკონომიკა ქონდეს ენერგორესურსებით, სხვა ენერგორესურსებით არ ვართ მდიდარი და შესაბამისად ამ რესურსის გამოყენება შესაძლებელია და ძალიან საჭირო და აუცილებელი, მაგრამ ეს არ უნდა მოხდეს გარემოს დაცვის ხარჯზე.